მოგესალმებით. ვერ აგისრულით რასაც და გვიდით, მაგრამ მაინც მყისიერად მოვედით თქვენთან. ესე მყისია და ჭეშმარიტად მთელი ცხოვრება ერთად ვიქნებით. აი დაინახავთ. ქართველები ძალიან აძლიერები ვართ და ბოლოს ერთად ავყავდებით ყველანი. აი დაინახავთ. ძალიან საოცარი ცხოვრება იქნება. ისე დემოკრატიით, ისე ჭეშმარიტად, ვერ ამას მივახცევთ. საქართველო ყველაზე დამოუკიდებელი ქვეყანა მთლიან ევროპაში და ეს თქვენს კარგად იცით. მაგრამ ამის პასუხია ვაიშეს პატრონს. როგორ შეიძლება ამას სხვა პასუხი მოუძებნოს ადამიანმა? ედიგა. დავბერდი ბატონებო, მაგრამ მაინც ერთად ვართ, ერთად. მერაბიშვილი. საქართველოში და არსებობდა ესეთი წესები და ყველაფერი იქნება ერთად რა თქმა უნდა. ყველაფერი იქნება ჩამოყალიბებული და ერთადერთ ყველაფერი ჩამოყალიბდება რა თქმა უნდა. მე ამის გარანტიას გაძლევთ. ნიკა გელაური. ინფრასტრუქტურა არის დასრულებული და ჩამოყალიბებული და ყველაფერი მიდის მაგრად რა თქმა უნდა. ესე გავაგრძელებთ ყველაფერს და ყველაფერი იქნება დასრულებული რა თქმა უნდა. ირაკლი ოქროაშვილი. რა თქმა უნდა, ეს უნდა არსებობდეს ჩვენ საქართველოში და ყველაფერი იქნება ერთნაირად. მე ჩამოვედი საქართველოში და ვიქნები მთელი ცხოვრება. მე საქართველოდან არსად არ ვარ წამსვლელი. ბოკერია. რა თქმა უნდა, ხა ამაში არსებობდეს კოდექსური მაჩვენებლები და ყველაფერი იქნება ერთნაირად. საქართველოში ჩამოყალიბდება საერთაშორისო ერთიანი აქტები და ყველაფერი იქნება ერთნაირად, რა თქმა უნდა. კობა ხაბაზი. რა თქმა უნდა, საქართველოში ჩამოყალიბდეს საერთაშორისო ერთიანი აქტები, ყველაფერი იქნება, რა თქმა უნდა. ეს არის ჩვენი სტრუქტურა, ეს არის ჩვენი კოდექსი და ეს არის ჩვენი კომპეტენტური საკითხები, რაზეც არ შეიძლება გამახვილდეს ყურადღება. გივი თარგამაძე. ძალიან ის უნდა ჩამოყალიბდეს საერთაშორისო ერთიან წესებში, არც შეიძლება ჩამოყალიბდეს საერთაშორისო ერთიანი ოტყობების და ყველაფერი იქნება ერთნაირად. საქართველო უნდა ჩამოყალიბდეს ძალიან მაგარ რეჟიმში. ლევან ბერძენიშვილი. არა ბატონო, ასოტაშპანდური თაგარ გამოვა საქმე. ნახე როგორ უბერავს, მაგრამ აღარ გვინდა თქვენი ორგანო. ასეა ეს. ბენთუგიძე იუდა. რა თქმა უნდა, საქართველოში ჩამოყალიბდეს საერთაშორისო ერთიანი აქტები და მოხდება ყველაფერს გაყიდვა. ყველაფერს გაყიდვებ, ყველაფერს შენს გაყიდი, რას ვიყურებ? აქ. ძალიან ესეთი მდგომარეობა საქართველოში. როგორ შეიძლება რომ ჩამოყალიბდეს საერთაშორისო ერთიანი აქტები? ნუ ამ ოპონენტებსაც არ გააჩნიათ, რა თქმა უნდა, და ესე კარგად იციან ყველაფერი. ნუ ეხლა რა ვიცი რა უნდათ ამათ. რა გინდა ბატონო? მიხეილ ცაგარელი. ძალიან ესეთი პოზიტიური იქნება მორესთვის ესეთი ცნობადი ხასიათების ჩამოყალიბება, როგორ შეიძლება მორიელე და მერწყულმა დაამყაროს სექსობრივი კავშირები, მორიელე, მერწყული, უერზი, ყველაფერს განასაზღვრავენ ერთმანეთში. ციტოპლაზმა მარსიდან დაეშვება, სნიკერსი უკაცვა იუპიტერი. ოტია. ახლა რომ ჩემი სოფლებიდან დეინწყეს, ნუ დევიღალნეო. რი დეიღალე, ოჯახაშენებულო შენ. ბერა. ეს არის ჩემი ცხოვრება და ესე ვიცი ეს გამოხატა, ეს არის ჩემი მუსიკა, ესე ვიცი და ესე ვრებობ და ეს არის ჩემი ცხოვრება. თუ გინდა პატარას წაგიმღერებთ, რაც ბავშვობიდან მისწავლე და ესე ვიცი, შეყარებული არ მყავს, სანამ ბეჟე ჭარავთ, მე უკვე სხვა მყავს, არაფერი არ მთხოვ სექსამდე, ამერიკულ დროზე ვარ, გაგაგიჟე დილი სექსამდე, ეს სიმღერა არ ვიცი, ტექსტი არ ვიცი, არაფერი არ ვიცი, ფეხებში მაჟელეს, ეხლა ტანკში მაჟელეს, მაგრე ხართ, მიყვარხართ სიყვარული. ლექსენი. რა თქმა უნდა, ერთი რაღაცა ტროიკა მყავდა, როდესაც სოლის მოყვანა გადავწყვიტე, ალბათ ის შავი ტროიკას გავყიდე და სულ ნოლზე დავჯექი და ერთი რაღაცა მაგარი სიმღერა ჩავწერე და პატარას წაგირებოთ. და სულ რა სულ თუმცა რა სულ და ბევრს არ ვკარგავ, გზას მიუყვები სხვაგან, ხანაკით ბევრი რამე ვნახეთ. მე ვარ პრინცესა, შავი პრინცესმები, ძებნებე და ჯარონიმო, შენ ჩემი რომ გაიგო, ბევრი უნდა იკაიფო. ჰო. კაკულია. და მე არ მინდა სხვა ნეტარება, ვაიმე რა მაგარი შევედი? ხო? მაგარი გავაკეთე? ვაიმე რა მაგარია, ვაიმე. ნანული და გურამი. ისე ქალო, აბერიკა შიშორით არის. იბათ აქვთ დედი და ჩვენ ეს სიახლოსა ვარ და ჩვენ რატო არა გვაქვს? შენა ვერ ახარ ხო იცი რა? შე ბეჩავო შენა ვერ ახარ ხო იცი რა? სულ გამაგიჟებ ეხლა რა, შენა ვერ ახარ რა არის. სტეფანი ანუ სტიოპა. გათენდა. ეს მე რამდენით გათენდა. თავიდან ცხოვრებას ვიწყებ თავიდან. გაჩერდა. ეტალონის წამყვანი შელაშვილი. დღეს ადამიანები აქ მოვიდნენ პასუხი ეკრანზე მაგარია და თქვენ გაიმარჯვეთ.